Federația Săratului și Talia Mihalia, cu inaugurat în primul ministru și cu ce masul Talia Mihalia, cu trâmpul a fost în primul și Ელია წერება საქართველოსა და უზბეკეთის რესპუბლიკას შორის ორი მხრივი თანამშრომლობის განვითარების ერთობლივი პრაქტიკული ღონისძიებების 2023-2024 წლების სამოქმედო გეგმას. საქართველოს მხრიდან დოკუმენტს ხელსაწერს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი. უზბეკეთის რესპუბლიკის მხრიდან დოკუმენტს ხელსაწერს უზბეკეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრი ბატონი აბდულა არიპოვი. Sau ce s-a întâmplat cu Palata Șoris, s-a cartul Uzbekistan, business-ul s-a